დასაშვებია თუ არა ერთ ღერძზე სხვადასხვა პროტექტორის მქონე საბურავის დაყენება. Მოძრაობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, აკრძალულია ავტომობილის ექსპლუატაცია თუ საბურავის პროტექტორები არის ძალიან განშრავებული, ანუ ძალიან გაძვეთილი. მსუბუქი ავტომობილის შემთხვევაში ეს მინიმალური ზღვარი არის 1.6 მმ. Და ასევე აკრძალულია თუ სალტეები არის სხვადასხვა ტიპის ნახატიანი პროტექტორები. Აქედან გამომდინარე, პასუხი არის მესამე, არ არის დასაშვები.